მცხეთა-თიანეთის გუბერნატორს თიანეთის რაიონში მოსახლეობა პროტესტით შეხვდა სოფელ ზარიძეებში წინასაარჩევნო შეხვედრაზე მისულ ცეზარ ჩოჩელსა და თიანეთის გამგებელს ადგილობრივმა მცხოვრებლებმა უსაყვედურეს და გააკრიტიკეს კიდეც. ჩოჩელი და აბაშვილი მოსახლეობამ უყურადღებობასა და დაპირებების შეუსრულებლობაში დაადანაშაულა. მას შემდეგ რაც შეხვედრის გასაშუქებლად ადგილზე იმპოცხრი ჟურნალისტი მივიდა და ცეზარ ჩოჩელს კითხვით მიმართა, ჩოჩელმა ჟურნალისტ კომენტარი არ მისცა, მოგვიანებით კი მას ტენდენციური და ხალხის მოსისხლე მტერი უწოდა. Savol maşın ki aratma. Sana makavar. Ayse mitkham. Pita pita galsın pasın. Yani. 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 დედა ჩემი აი ეს ქალბატონი გახლავთ 110 ლარი აქვს პენსია. ვერ გადავიხადე მეორე წლის გადასახადი და ბავშვი გამოვარდა სასწავლებლად. თქვენ ხართ ძალიან ტენდენციური ხალხი და აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ ხოლმე მხოლოდ გვერდიდან იდგეთ და ნახოთ ჩემი ხართან შეხვედრა. თქვენ ხართ თქვენ ხმამაღლა გეუბნებით აი ამ ხალხის თვალწინ. მთელი თქვენ ჯგუფი არის ამ ქვეყნის მტერი. მოსისხლე მტერი. ხალხი მოგობილი ყველა. არა დასვა გამეცი ხო? ხო, ახლა 11 კი პასუხს მე ხალხს გავცემ.